Κανονικά დადგენილი 4 წლიანი ვადის გასვლის და სხვა სამსახურში გადასვლის გამო აღარ მუშაობს საქსტატში. Minda didi madloba gadavukhado sakstatis titoeul tanamshomels, sakstatis sabchos, statistikuri informatsiis qvela momkhmarebels, qvela partner adgilobriv tu saertashoris organizatsias da donors kharisxiani da zarmatebuli tanamshomlobistvis. Პირველი ოფიციალური განცხადება თანამდებობის ვადაზე ერთი თვით ადრე დატოების შესახებ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა და საბჭოს თავმჯდომარემ საზა ჭელიძემ სოციალურ ქსელში გააკეთა. მისი განცხადებიდან ირკვევა, რომ ვადის ამოწურვამდე მცირე ხნით ადრე სამსახურის დატოების მიზეზი ახალი შეთავაზება. საზა ჭელიძე საპარტნიორო ფონდის ანალიტიკური სამსახურის ხელმძღვანელად დაინიშნა. Ეს საქმიანობა, რასაც საპარტნიორო ფონდი ახორციელებს, ახლოს არის ჩემს გამოცდილებასთან, ჩემ პირველი ჩემს სამუშაო გამოცდილებასთან და მონებრივი ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ძირითადი გადამწყვეტი ფაქტორი აქ გადმოსვლის, რადგან საკმაოდ საინტერესოა საპარტნიორო ფონდის საქმიანობა, სამომავლო ძალიან ბევრი საინტერესო პროექტები იგეგმება და მონებრივია ჩემი გამოცდილება გამოადგება არა მხოლოდ საპარტნიორო ფონდს, არამედ იმედი მაქვს, რომ გამოადგება მთლიანად განვითარებას კერძო ინიციატივების ქვეყანაში. Ბოლოდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დავალება, რაც საქსტატის ხელმძღვანელის რანგში ხელისუფლებისგან მიიღო, მოსახლეობის აღწერა იყო. აღწერა დაიწყო, თუმცა ახლა პროცესის დასრულება მის შემცვლელს მოუწევს. დაწყებულია წინასწარი სამუშაოები, რაც გულისხმობს შინამეურნეობის ან ოჯახების სიების შენობების და შენობების მაცხოვრებელი შინამეურნეობების სიების დადგენას. Ჩვენ ზაფხულში განვახორციელეთ პირველადი შემოვლა აჭარის, გურიის და კახეთის რეგიონებში. Ძალიან მალე, დაახლოებით 10 დღეში, შეიძლება უფრო მალეს, დაიწყება უკვე თბილისში წინასწარი შემოვლა. Ეს პირველი პროცესი, პირველადი წინასწარი შემოვლა პროცესი დასრულდება შემდეგ წლის თებერვალში, ხოლო შემდეგ წლის ოქტომბერ-ნოემბერში უკვე იქნება მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მთავარი ეტაპი, კარდაკარ ინტერვიუ საქართველოში მაცხოვრებელ თითოეულ ადამიანთან. მოქმედი კანონმდებლობით აღმასრულებელ დირექტორ საქსტატის საბჭოს წარდგინებით 4 წლის ვადით თანამდებობაზე ნიშნავს და თანამდებობიდან ათავისუფლებს საქართველოს პრეზიდენტი. აღმასრულებელი დირექტორის არ ყოფნის შემთხვევაში კი მის მოვალეობას ერთ-ერთი მოადგილე ასრულებს. ანუ ახალი ხელმძღვანელის დანიშნვამდე ჭელიძის მოვალეობები მოადგილეს თენგიზ ცეკვავას გადაებარა. ახალი კონსტიტუციის ძალაში შესვლის შემდეგ კი დანიშნვის წესი იცვლება და პრეზიდენტის ნაცვლად თანამდებობაზე საქსტატის ხელმძღვანელს პრემიერი წარადგენს. ეს სავარაუდოდ თებერვალში მოხდება. Სწორედ ამ დროისთვის ეწურებათ საბჭოს წევრებსაც მუშაობის ვადა. საბჭოს ხუთ წევრსაც, როგორც გითხარით, ვადა გაზდის სოლვალე, ეს უკვე იქნება საქართველოს მთავრობის და პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა, რადგან ბოლოს დროს განხორციელებული ცვლილებების შესაბამისად, კერძოდ პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ, საქსტატის საბჭოს წევრებს და აღმასრულებელ დირექტორს წარადგენს და დანიშნავს საქართველოს მთავრობად პრემიერ-მინისტრს. Statistikis ეროვნული სამსახურის აღმასრულებელ დირექტორობამდე ზაზა ჭელიძე 2009-10 წლებში ფინანსთა მინისტრის, ხოლო 2005-6 წლებში ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო. ახლა მუშაობა საპარტნიორო ფონდში აგრძელებს. საქსტატიკი ახალ ხემძღვანელს ელოდება.